სასმელი წყალი გრაფიკით. ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო ოსიაურის მცხოვრებლები 24 საათიან წყალმომარაგებას ითხოვენ. მათ წყალი რამდენიმე საათის განმავლობაში მიეწოდებათ, რის გამოც ხშირ შემთხვევაში წყლის ყიდვა ან მეზობელი სოფლებიდან მოტანა უწევთ. რა პასუხი აქვთ აღნიშნულთან დაკავშირებით ადგილობრივ მთავრობას და რას ამბობენ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში? ნახეთ ზეინაბ გიორგაშვილის რეპორტაჟი ხაშურიდან. ჩემი თავზე დავიწყასა ფერი გამძევობა. ფათაშურის სტადიონის მოსული ხალხებს ყველა ჩემთან ძიძხვას. ოსიაურელ ჟენია ბერძენიშვილს წყლისათხოვნელად ყოველდღიურად უამრავი თანასოფლელი სტუმრობს. მისი ჭით მეზობელი სოფლიდანაც სარგებლობენ მაშინ, როდესაც მოსახლეობას სასმელი წყლის მიწოდება უწყდება. უკვე მეორე წელია ზემო ოსიაურში წყალი გრაფიკით მოდის. ადგილობრივებს ჭურჭლის შესავსებად მხოლოდ რამდენიმე საათი აქვთ. სანამ ამ უნკანებს გაგვიკეთებდნენ, არც მაშინ არ იყო. ხან საიდან ვეზიდებოდით, ზამთარში წვალობდით და ზაფხულში წვალობდით. ყველანაირად წვალობდით, ხან საიდან მოგქონდა, ხან საიდანა. და ახლა გვაქვს, მაგრამ რა აზრია, გრაფიკით არის, მე მინდა რომ ყოველ ისა 24 საათიანი იყოს, რომ ვიხმარო წყალი. მე ბაზარში დავდივარ, წყალი რომ მომდივარ არ მხვდება. პირველ 2 საათის წინ სახლში ვარ უკვე და წყალი აღარ არის. ხომ თუ იქნება ეგ პრობლემა მოხსნილი, კარგი იქნება ჩემთვისაც. ძალიან ხშირად არ არის წყალი. არის ძალიან ცოტა. სადაც დაბლობია, იქ მიდის. ასე ცოტა მაღალზე რო ვარ ჩვენ და არ მოდის ჩვენთანა. ახლა პირველი საათია. მეტივიშვილების ოჯახში ონკანიდან წყლის ბოლო წვეთები ჩამოდის, რის გამოც ოჯახის დიასახლის წყლის ყიდვა ან მეზობელი სოფლიდან მოტანა მოუწევს. ამბობს, რომ სოფელს წყალი 24 საათის განმავლობაში უნდა მიეწოდებოდეს. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ იყოს სისტემატიურად, გრაფიკულად არის, ანუ დილის 9-დან სადღაც არის 2 საათამდე მაქსიმალურად დრო, მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ, ალბათ დროზე ადრეც არის დაწყვეტილი და ეს არის ჩემთვის ძალიან გაუსაძლესი მდგომარეობა. მე არავინ არ არის ეხლა დაზღვეული იმით, რომ საღამოს რა მჭირდება და წყალი როგორ უნდა მოვიხმარო. წყალი არის ისეთი საშუალება, რომ ნებისმიერ დროს არის აუცილებელი ნებისმიერ ოჯახში. ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამ თემაზე არავინ საუბრობს. გამგებელი შენობიდან გასული მისი მოადგილეები კი პრესამსახურის ცნობით ამ თემის მიმართ არაკომპეტენტურები არიან და პასუხისმგებელი საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაა, სადაც გვითხრეს, რომ სოფელ ზემო ოსიაურში სასმელი წყლის პრობლემა ეტაპობრივად მოგვარდება. დაიწყო ეს პროექტი და უკვე მივიღეთ ის შედეგი, რომ 4 წელში ერთხელ წყალმომარაგების გრაფიკის ნაცვლად მიიღო მოსახლეობამ 3-დან 2 საათამდე გრაფიკი სტაბილური. ამ წუთას ძალიან ბევრი ქალაქში მიმდინარეობს პროექტი და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეტაპობრივად ეს პრობლემა წყალმომარაგების ყველა ქალაქში გადაიჭრება, მაგრამ ამას კიდევ ერთხელ მუზეუმებიდან სჭირდება უამრავი ინვესტიცია და თავისთავად დრო, რომ ყველა ქალაქში მოწესრიგდეს ყველა გადახდების ფუნქცია. ახლა ზემო ოსიაურელები პირობის შესრულებას ელოდებიან. იქამდე კი სოფელში წყალი ისევ გრაფიკით მოდის.